Radio Fortuna-ს ეთერში არ აქვს. ეკასაათაშვილთან ერთად. და როგორც უკვე გითხარით, გადაცემის მეორე ნაწილში ვსაუბრობთ იმ სიახლეებზე, რაც მომავალ სასწავლო წელს ელოდება სკოლის მოსწავლეებს. განათლების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური ბრძანდება ჩემი სტუმარი საღამოშვიდობისა გაბატონია. მადლობთ, რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. დავიწყოთ პირდაპირ საუბარით იმ სიახლეებით, რაც იგეგმება სასწავლო წლის ხანგრძლივობით. ხანგრძლივობაზე საუბრით დავიწყოთ, რომ შესაძლოა სკოლაში სასწავლო პროცესში გარკვეული ცვლილებები შევიდეს, კერძოდ გაიზარდოს სასწავლო წელი, არის თუ არა მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება და რა თარიღები განისაზღვრება სწავლის პროცესის დაწყება დასრულებისთვის, იმიტომ რომ საუბრობენ, რომ თითქოს 1 სექტემბერს უნდა დაიწყოს სკოლაში სწავლა. მივესალმები რადიო მსმენელებს. რა თქმა უნდა, ყველა ახალ სასწავლო წელს განათლების სისტემა ხდება სიახლეებით. წელსაც იქნება სიახლეები, მაგრამ ყველა სიახლე დაფუძნებულია კვლევაზე და ძალიან ხანგრძლივ ანალიზზე. რა შეეხება სასწავლო წლის ხანგრძლივობის ცვლილებას, რა თქმა უნდა, ესეც დაფუძნებულია იმ შედეგების კვლევაზე, რასაც გვაძლევს არსებული სასწავლო წელი, ტენდენციის გათვალისწინებაზე და რაც მთავარია, დასრულდა შედარებითი ანალიზი სხვა ქვეყნის წარმატებულ მოდელებთან ეროვნულ სასწავლო გეგმის, რომელიც განსაზღვრავს ასევე სასწავლო კვირების რაოდენობას და შესაბამის პროგრამას. ჩვენთან სასწავლო წელი დღევანდელი მდგომარეობით არის 34 კვირიანი, მინიმალური სტანდარტი არის 36 კვირა, რომელიც ადრე ჩვენთანაც ასე იყო 2 წლის წინ, ეს ხელოვნურად შემცირდა, რასაც არ მოყვა პროგრამების თანხვედრა და შემცირება ამ შემცირებულ დღეების რაოდენობაზე. შესაბამისად, კვლევამ გვიჩვენა, რომ მასწავლებლები ამ დროში ვერ ასწერებენ პროგრამას, ის ხანგრძლივი არდადეგები იწვევს ბავშვების მოტივაციის კლებას, ასევე მასწავლებლების მოტივაციის კლებას, ხელს უშლის სასწავლო პროცესის ეფექტიანობას. თვითონ გაკოთილზე იმაზე მეტი მასალა მიეწოდება ბავშვი, შეიძლება დაძლიოს და შედეგზე გავდივართ არა ისეთზე, როგორიც გვაქვს დაგეგმილი. ამიტომ რა თქმა უნდა, გადაიხედა სასწავლო წლის ხანგრძლივობა, განისაზღვრა ისევ 36 კვირით. ეს არ იწვევს დიდ სხვაობას დღეებში, იმიტომ რომ თვითონ არდადეგებს აკლდება რამოდენიმე დღე და პრინციპში ამას ალბათ ისე ბავშვებს დღეების მიხედვით მასწავლებელიც და მოსწავლეც ნაკლებად იგრძნობს, მაგრამ ვიგრძნობთ იმ მასალის დაძლევასთან დაკავშირებით, რადგან ის იქნება გაცილებით უფრო ეფექტიანი და შედეგებიც გვექნება გაცილებით უკეთესი. რაც შეეხება იმას, რომ 1 სექტემბერს დაიწყება სასწავლო წელი, რა თქმა უნდა, არ დაიწყება 1 სექტემბერს, იმიტომ რომ განისაზღვრება სასწავლო წლის დაწყების პრინციპი, დღესაც მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. სავარაუდოდ ეს იქნება დაკავშირებული 10 სექტემბერთან, მაგრამ არა 10 სექტემბერს, არამედ 10 სექტემბერს თან დაკავშირებული, ანუ პრინციპი, რომელიც ახლა განისაზღვრება, არსებობს რამოდენიმე ვერსია და შესაბამისად გამოცხადდება სასწავლო წლის დასრულებისთანავე ახალი თარიღები, როგორც კი დამტკიცდება მინისტრის ბრძანებით. ანუ ეს იქნება სავარაუდოდ 10 სექტემბერი და არა, პრინციპი სასწავლო წლის დაწყების დაკავშირებული იქნება 10 სექტემბერთან. ხო, ანუ 1 სექტემბერი გამოცხადდება და დასრულების თარიღი დასრულების თარიღით, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია დაწყების თარიღთან და ოდნავ გადმოიწევს რამოდენიმე დღით. დღეს დღევანდელი მდგომარეობით სასწავლო წელი იწყება 15 სექტემბერს და მთავრდება 15 ივნისს. ამ რამოდენიმე დღით გადმოიწევს, იმიტომ რომ ეს ბოლო დღეები, როდესაც კლიმატთან დაკავშირებული პრობლემებია და სკოლების ინფრასტრუქტურა არ არის მზად იმისათვის, ანუ რომ ასეთ სიცხეში ეფექტიანად წარიმართოს სასწავლო პროცესი, მოგეხსენებათ, სკოლებს აქვს დიდი ფანჯრები, არ არის შესაბამისი დაცვა, არ არის კონდიციონირება შენობის და ძალიან ფაქტორად არაეფექტურია ხოლმე ბოლო დღეებში ასეთი რა ქვია, გაკოთილები. ამაზეც იქნება, რა თქმა უნდა, კავშირი არის ასეთ მოსაზრება, რომ ახალი გრაფიკით ცხელ დღეებში მოუწევთ ბავშვებს სკოლაში სიარულ, თუმცა როგორც ახლა გავიგე, პირიქით სწავლა უფრო ადრე დამთავრდება, ანუ და უფრო ადრე დაიწყება და უფრო ადრე დამთავრდება, ანუ პირიქით ეს უკეთესია. თუმცა თქვენ თქვით, რომ არდადეგებს მოაკლდებათ გარკვეული დღეები. რომელ ზამთრის არდადეგებს? ანუ შემცირდება რამდენი ხნით? რამოდენიმე დღით. მოგეხსენებათ, თითქმის ერთი თვეა ახლა არდადეგები და ყველა კვლევა გვიდასტურებს იმას, მათ შორის ამ კვლევის ფოკუს ჯგუფებში მონაწილეობდნენ მშობლებიც, მონაწილეობდნენ მასწავლებლები, მონაწილეობდნენ მოსწავლეები იმას, რომ ასეთი ხანგრძლივი არდადეგები შემდგომში მოტივაციას ამცირებს ყველა მასწავლებელსაც, მოსწავლისაც და ყველა მონაწილე მხარეს, მათ შორის სკოლის ადმინისტრაციისაც, იმიტომ რომ ასეთი ხანგრძლივი ანდადაგების განმავლობაში, როდესაც მით უმეტეს ჩვენი სასწავლო პროცესი მოწყვეტილია
სრულად სკოლას არ აქვს დავალებები, არ აქვს ერთმანეთთან კომუნიკაცია, ფაქტიურად მე არაეფექტური ხდება და მომდევნო პირველი ორი კვირა ასევე არაეფექტურია ხანგრძლივი არდადაგების შემდეგ. რადიო ფორტუნას ეთერში არ აკურსი. ეკასა ათაშულთან ერთად.